ჩვენ კვლავ უბრუნდებით გამოშვების ბოლოს ტყიბულს. სიკვდილის სასწაულით გადარჩენილი მეშახდე კურიერთან იხსენებს, რა მოხდა დღეს გამთენიისას ტყიბულის შახტში. ამ წუთებში ჩვენ მივიღეთ ახალი მასალა მეშახტეების ქალაქიდან. დღეს გამთენიისას ტყიბულის შახტში მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებული ხუთი მუშიდან ორი ამ წუთებში კატასტროფის მედიცინის ცენტრის ბრიგადებს თბილისში გადმოჰყავთ. ისე გავერკიზე და აი გასასვლელი აღარ არის აბტერებული ყველაფერი. ერე ფერის ფათული გოლიერ რელელი მარტო იქ ამიტომ კიდე შენ არა იმ გორიზონტზე ბევრი ხალხი იყო. აჰა, ასე და სინათლე აღარ ჩადო. ერთი წაიყვანეს კატასტროფამ, წაიყვანა თბილისში დამწრობის ცენტრში, მეორე ახლა მოდის კატასტროფათა წაიყვას, არ ექვემდებარება ჩვენ დონეზე მკურნალობას, მესამე საეჭვა წაიყვანენ თუ არა. ორი ჩვენთან გამეგზელეს მკურნალობას. შოკში იყვნენ, შოკიდან გამოყვანილია, ამჟამად მკურნალობა სტაბილურ, ძიმე, მაგრამ სტაბილურ. ტყიბულში განვითარებულ მოვლენებსა და სხვა მნიშვნელოვან თემებზე კურიერი უკვე 12 საათზე ისაუბრებს. ნახვამდის.